ორგანიზებული ძალადობა ხელისუფლებამ დაანონსებული რეპრესიები ოფიციალურად დაიწყო. ივანიშვილის რეჟიმი პოლიტიკურ ოპონენტებს, მათ ოჯახებს და არასრულწლოვან შვილებს, საპირისპირო აზრის მქონე მოქალაქეებს თავს დაესხა სადარბაზოებთან ქუჩებსა და საცხოვრებელ სახლებში. დედაქალაქის ქუჩებში აგრესიული დაჯგუფებები განსაკუთრებით ჩალვა პაპუაშვილის განცხადების შემდეგ გააქტიურდნენ. პარლამენტის თავმჯდომარემ ქართული ოცნებიდან პირველმა გაახმოვანა ოლიგარქი ივანიშვილის სათქმელი და საკუთარ მოქალაქეებს საბჭოთა სტილის რეპრესიები ოფიციალურად დაუანონსა. პაპუაშვილის განცხადებით შეიქმნება სია, სადაც ყველა იმ ადამიანის სახელი და გვარი მოიყრის თავს, ვინც რაიმე ფორმით პროტესტს უცხადებს ხელისუფლებას, თუმცა როგორც ჩანს რეჟიმმა მოქმედება უკვე დაიწყო. თავდასხმების სერია ნაციონალური მოძრაობის სამდივნოს წევრს დიმიტრი ჩიქოვანზე ფიზიკური ანგარიშ სწორებით დაიწყო. დავით კეზერაშვილის ცოლის ძმას ფიზიკურად ხუთი პირი გაუსწორდა. მას მრავლობითი დაზიანებები თავსა და სახეზე აქვს. ფორმულას მიერ მოპოვებულ სათვალთვალო კამერების ჩანაწერებში კარგად ჩანს, რომ საცხოვრებელ სახლთან ქუჩაზე ჩიქოვანს ჩასაფრებით დაესხნენ თავს. თავდამსხმელები ელოდებოდნენ, როდის გადმოვიდოდნა ჩიქოვანი მანქანიდან, რის შემდეგაც ჯერ ორი, შემდეგ კი დამატებით სამი პირი თავს ესხმის. ნაციონალური მოძრაობის სამდივნოს წევრი ამდრომდე ხეჩინაშვილის კლინიკაში რჩება. ვერ დაგვაშინებენ, ვერ შეგვაშინებენ, რუსულ კანონსაც გავიტანთ და ეს რეჟიმის დასრულება. სახთან მოხდა, რას უკავშირებ და ამ რეჟიმის დასასრულს უკავშირებ. რა გიწრეს? რას გეუბნებოდ? არ მახსოვს არაფერი, სამწუხაროდ მეც ვერ გეტყვით. პირდაპირ გეუბნებით, ეს არის ქართული ოცნების. დაკვეთა იყო ქართული ოცნების. რა თქმა უნდა, დაკვეთა იყო ქართული ოცნების. რა თქმა უნდა, დაკვეთა იყო. და შესაბამის პასუხსაც მიიღეთ. რა არის შესაბამისი პასუხი? დასრულდება მათი რეჟიმი ამ ქვეყანაში. ეს ქვეყანა იქნება თავისუფალი, ეს ქვეყანა არასოდეს არ იქნება არა რუსულ თავრობას. შემოყვანილია პაციენტი ზოგადი სახის ქალატვილის ტრავმით, ზოგადი მდგომარეობა საყურადღებოა, უტარდება პაციენტს კლინიკურ ლაბორატორიული კვლევები. ამ ეტაპზე მიმდინარეობს მონიტორინგი, მარის სახის ტრავმა, ქალატვილის ტრავმა, და ამ ეტაპზე კიდევ კვლევის პროცესშია პაციენტი. ამდრომდე კლინიკაში რჩება საკუთარ სადარბაზოსთან რუსული კანონის წინააღმდეგობისთვის ჯგუფურად ნაცემი გია ჯაფარიძე. ექიმის განმარტებით დაშავებულს ქალატვინის ტრავმა და სახის არეში ნახეთქი ჭრილობა აღენიშნება. სამამდე თავდამსხმელმა ხელკეტებით და ბეისბოლის ჯოხებით გია ჯაფარიძე საკუთარი აქტიურობისთვის ცემეს ადგილზე, სადაც თავდასხმა მოხდა, სათვალთვალო კამერაც არის დამონტაჟებული. შესაბამისად სამართალ დამცველებს დამნაშავეების იდენტიფიცირება არ უნდა გაუჭირდეთ. ზოლის ხასიათზე ვარ და ვაგრძელებ ბრძოლას არა რუსულ კანონს. არა რუსულ კანონთან ბრძოლას უკავშირებთ? კი, ესე მითხრეს კანონს, რატო ეწინააღმდეგები? მთელი დღე რეკავდნენ დილიდან, მაგრამ საღამოს ეს გააკეთეს. ქართული ოცნების დაკვეთა, აბავის დაკვეთა, კოლეგების ნაწილი უკვე დამიკავშირდა, ის კოლეგები, რომლებიც აღარ არიან, დიდი ხანია საგარეო საქმეთა სამინისტროში, რომლებიც გაუშვეს საგარეო საქმეთა სამინისტროდან, დანარჩენ კოლეგებს რა უნდა უთხრეთ? თვითონ უნდა გადაწყვიტონ, ხო? მე მგონი რაღაც ზღარზია. მოქმედ დიპლომატებზე მაინტერესებს როგორ იქნება თქვენი გზავნილი. მე ვიცი, რომ იქ არის ძალიან ბევრი ღირსეული ადამიანი და ისინი საჭირო დროს მიიღებენ სულ გადაწყვეტილებას. ახლოს არის ის დრო, როდესაც? მე მგონი ძალიან ახლოს ვარ. მდგომარეობა ჯაფარიძის სტაბილურია, იმყოფება დაკვირვების ქვეშ, უტარდება კლინიკო ლაბორატორიული კვლევები. ამ ეტაპზე სტაბილურია მისი ზოგადი მდგომარეობა. აი და სახის დაზიანებები ჩემო. ქალატვინის ტრავმა არის, ნახეთქი ჭრილობა თავის არეში. ძირითადად ან თავის და სახის არეში დაზიანება. სახისა და თავის არეში არის დაზიანება. პოლიტიკოსებისა და მესამე სექტორის წარმომადგენლების გარდა გვიან ღამით ხელისუფლების სამიზნე აქციის მონაწილეებიც გახდნენ. ოცნების მიერ დაორგანიზებული ძალადობრივი დაჯგუფება ფიზიკურად გაუსწორდა მოტომარშების ერთ-ერთ ორგანიზატორ ლაშა ღვინიანიძეს. როგორც ღვინიანიძემ ფორმულასთან საუბრისას განაცხადა, დღის განმავლობაში მასთან და მის მშობლებთან მუქარის შემცველი რამდენიმე სატელეფონო ზარი განხორციელდა, რის შემდეგაც მას ქუჩაში ფიზიკურად გაუსწორდნენ. აქტივის დაზიანებები მიაყენეს სახეზე, რის შემდეგაც უცზე ნაკერების დადება დასჭირდა. სტანდარტული თემა სახლთან
მთელი დღის მოქარების შემდეგ არ ვიცი ოღონდ საიდან გაიგეს სად ვიყავი. უბრალოდ იმ საეჭო ნომრიდან შემოვიდა ზარი, რომელსაც უპასუხე და ხმას არ იღებდნენ იქიდან და ეჭვიმაქრო ალბათ ეგრე გაიგეს ლოკაცია. 72 წლის მამაჩემს დაურეკეს და ემუქრებოდნენ შენი შვილი გაჩერდესო. Ну, როგორც ყოველას თავიდან გვეგონა, რომ უბრალოდ მუქარებია მხოლოდ და მეტი არაფერი, მაგრამ აგერ ხედავ, რომ სახლში მოვარდნის ამბებიც აქვს. ანგარიშწორება ქართული ოცნების მხრიდან ასე აფასებს ოპოზიციური სპექტრი გასულ ღამეს დაგეგმილ ძალადობრივ თავდასხმებს. მათი თქმით, ხელისუფლების ამგვარი ქმედებები, რამაც უკვე კამპანიური სახე მიიღო, მიანიშნებს ძალაუფლების დაკარგვის შიშზე. პოლიტიკოსების თქმით, ქართული ოცნების ბოლო ჟამია და სწორედ ამის ფონზე ხელისუფლება მიმართავს უკიდურეს სომებს, რომ ჩახშოს განსხვავებული აზრი ქვეყანაში. თუმცა, მიუხედავად ხელისუფლების მცდელობისა, ოპოზიციონერები ამბობენ, რომ ოცნების დაშინების კამპანია შედეგს ვერ გამოიღებს. მეტიც, ამით ხელისუფლება საზოგადოებას მის რეალურ ძალადობრივ სახეს აჩვენებს და საზოგადოებას ამაზე რეაგირება აუცილებლად ექნება. უხარიათ მათ, რომ შუაღამის 12 საათზე ოჯახებში უვარდებიან ადამიანებს, ახალგაზრდა პოლიტიკოსებს, ახალგაზრდა პოლიტიკურ ლიდერებს, ახალგაზრდა ბაიკერებს. იმ გოგონას ხმა ყურიდან არ ამომდის ახლაც. ძალიან ძიმია, ხო? მიზანი არის, ხა იცი რა არის, ლაჩარი როცა არის ადამიანი და მხდალი, ხო, შიშზე აგებს ახლა პოლიტიკას. ქართველი ადამიანი არასდროს არ ყოფილა შიშარა, მხდალი და ხა რაღაცა მართლა ამ ორუჯრედიან კუნთმაგარდა ცოტა გონება სუსტ ადამიანებს, ხო, როგორ გონიათ, რომ რაღაცა ქვეყანას დაუთმობთ და ანეს ხალხი შეშინდა. ამგვარი ძალადობა იქონიებს მხოლოდ და მხოლოდ უკუ ეფექტს და ეს მხოლოდ და მხოლოდ უფრო მეტ კონსოლიდაციას მოახდენს ყველასი, ვისაც აღარ უნდა. არც რუსული კანონი, არც რუსული ხელისუფლება, რომელიც რუსული მეთოდებით მოქმედებს და რუსული მეთოდებით უსწორდება პოლიტიკურ ოპონენტებს. დარწმუნებული ვარ, რომ ესენი არაფერს არ გამოიძიებენ, უბრალოდ ეს არ არის მათი ხელწერა, რომ სიმართლე დადგინდეს იმ ძალადობაზე, რომელშიც ეს პარტია და ოცნების პარტიული, ესე ვთქვათ, ბოსები არიან ჩართული. მაგრამ აუცილებლად ეს რეჟიმი უნდა ჩამოვაცილოთ ძალაუფლებას და ყველა ესეთი დამნაშავე, ეს სუსის ნაძირალა ნასეთკა დამოუკიდებელმა მართსაჯულებამ უნდა მიცეს პასუხისგებაში. ისინი არიან მცირესობაში, იცი არ არის მცირესობაში და ერთ-ერთი რაც რითიც ისინი ეცდები რომ ძალაუფლება შეენარჩუნონ, არის ფიზიკური ძალა და კონტროლი, მაგრამ არ გამოუვა შანსი არ აქვს იმდენად მცირესობაში არის რომ ეს ადამიანები, ვისაც უნდა აღკეთოს ევროპული მოლი, გადაჯეგავს ყველას და ყველაფერს. ივანიშვილის თამადო, მე მგონი რომ ამ ქვეყანაში ნორმალური ადამიანები არიან აბსოლუტურ მრავლესობაში და მე ამგონა ნორმალ ადამიანს ეს შევა მოწონდეს, შესაძლოა დღის განმავლობაში 3-4 ლოკაციაზე სხვადასხვა ადამიანებს, რომელიც არის პოზიციები განწყობილები უსწორდებენ ფიზიკურად. ქართული ოცნება, რომელიც მშვიდობაზე გველაპარაკებოდა ამდენი ხანი, სინამდვილეში აკეთებს ყველაფერს, რომ საქართველოში მშვიდობა არ იყოს. ეს არის ქართული ოცნების ხელწერა, ეს ჩამოიყალიბა მან, არაუშავს ჩვენ დავიცავთ საკუთარ თავსაც, ჩვენ სამშობლოსაც. მინდა ყოველას უთხრა იმ ადამიანებს, ვისაც ამ დავალებებს ალბათ კიდე სხვა დავალებებიც არის გაცემული დიმას მიღმა, ხო, ლევანის მიღმა, სხვა დავალებებიც არის გაცემული აი ახალგაზრდა ხალხის მიღმა. ყველას მინდა უთხრა, რომ დამთავრებულია ხარდაჭერა, არა აქ ქართულს მორჩა. ქართველი ადამიანისთვის ეს არის მიუღებელი, დახვდი ადამიანს სემო დაურეკო ჯერ ესეთი. მე ვიცი, ჩემი მეგობრის შვილებს 12-13 წლის ბავშვებს ურეკავდნენ და აგინებდნენ. არასულ წონებს ურეკავდნენ და აგინებდნენ. ეხლა 100,000 თუ გამოდიოდა, ეხლა გამოვა 300,000. თავდასხმების სერია ოპონენტების შვილებზეც გავრცელდა. ოპოზიციონერ პოლიტიკოსის გიორგი ონიანის სახლში უცნობი პირები მივიდნენ. ონიანის თქმით, ინციდენტის წინ უძღოდა მუქარი შემცველი ზარები მისი მეუღლისა და არასრულწლოვანი შვილის კუთვნილ ტელეფონებზე. როგორც ონიანი ამბობს, მას შემდეგ რაც მისთვის ცნობილი გახდა დიმა ჩიქოვანზე თავდასხმის შესახებ, საავადმყოფოში წავიდა, სახლში კი მოზარდი შვილი დატოვა. სახლიდან გასვლიდან მალევე მისამართზე უცნობი პირები მივიდნენ და არასრულწლოვან მის შვილს ტერორი მოუწყეს. პოლიციელები იყვნენ მოსულები, ახალგაზრდა ბიჭები, ოპერები, რომლებიც ჩვენ დროს კრიმინალს ებზოდნენ და ებზოდნენ ძალიან ხარისხიანად, მაგრამ ბიზნე ივანიშვილმა ეს ადამიანები გადააქცია პოლიტიკურ ხიშნიკებად
ბავშვების წინააღმდეგ მებრძოლებად. ამ პერიოდში არაფერს გამოძიების იმედი არ გვაქვს, მაგრამ გამოძიება აუცილებლად მოხდება თავის დროზე, როდესაც ამის შესაძლებლობა იქნება. ქართულ უცნობებს და ბიზნესმენებს არ დარჩა არაფერი გარდა საკუთარი მოქალაქეების წინააღმდეგ აი გაჩაღებული ომისა, რომელსაც თქვენ ხედავთ ამ დღეების განმავლობაში და განსაკუთრებით დღეს. ეს სინამდვილეში არის მათი სუსტის ნიშანი. იმიტომ რომ მათ ძალიან კარგად ესმის, რომ ხალხის ნება, ჩვენი მოქალაქეების ნება არის ევროპა, ჩვენი მოქალაქეების ნება არის დასავლეთი, ჩვენი მოქალაქეების ნება არის მშვიდობა. ის ძალადობა, რაც წინ ახორციელებენ მთელი ამ დღეების განმავლობაში განსაკუთრებით დღეს არის ეს ნიშნავს იმას, რომ ძალიან სუსტები არიან და ძალიან მალე დასრულდებიან პოლიტიკურად.